საერთაშორისო რეცენზირების ძალიან ხანგრძლივი პროცესი საპასუხის მდებლობ რეცენზირებას გადის წიგნის ძირითადი ნაწილი და ასევე მისი ინგლისური რომანი რეზუმე, რომელსაც აქაც ხედავ. ძალიან დადებითი რეცენზიების შემდეგ ინსტიტუტის პროდუქცია ლეონთ აკადემიური საბჭოს დამტკიცების მერე გადაეცემა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის გამოცემულ შესაბამისად ის წიგნები, რომლებიც ჩვენ ინსტიტუტის სახელით გამოეცემა, ასეთი პროცედურებით მოდის ჩვენამდე. ეს არის ნამდვილად ისეთი წიგნი, რომელიც თავისი სტანდარტით არის არა მარტო საერთაშორისო რეცენზირების ძალიან წარმატებული მაგალითი, არამედ ქართული ლიტერატურული და ფოლკლორული თუ ეთნოლოგიური მემკვიდრეობის ძალიან ღრმა შესწავლის და ასევე მსოფლიო თანამედროვე თეორიების მასშტაბის შედეგი. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ისეთი მემკვიდრეობა, კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც ეთნოლოგიური ლიტერატურის მცოდნეობითი, კულტურული ხელოვნებათმცოდნეობითი ინტერდისციპლინარული კვლევების საგანია და ეს წიგნი, მიუხედავად იმისა, რომ მისი კონკრეტული ფოკუსი ეთნოლოგია ნამდვილად არის ინტერდისციპლინარული ხასიათის, ის ქართული ლიტერატურის კვლევებისთვისაც და შედარებით ლიტერატურის კვლევებისთვისაც ისეთივე საინტერესო და მნიშვნელოვანია, როგორც უშუალო წმინდა ეთნოლოგებისთვის აქტანდებით ქალწენეკას კოლეგები და მე ამიტომ ბევრს ამ თემაზე ცხადია არ ვილაპარაკებ და ვერ ვილაპარაკებ. უძველესი კოსმოლოგიური კონცეპტები, როგორადაც ისინი ჩვენს ყოველდღიურობაში და სინამდვილეში ვლინდება ამ წიგნის მეშვეობით, მე მაგალითად ხელახლა დავინახე. ხელახლა დავინახე თუ როგორ ვაგრძელებთ ჩვენ, ან ზოგ შემთხვევაში ვერ ვაგრძელებთ და დავშორდით ჩვენი რაციონალიზმის და ესეთი სტანდარტიზებული, ნორმალიზებული აზროვნების წყალობით იმ მთლიანობას, რომელიც ამ წიგნის მიხედვითაც ქართველთა მსოფლმხედვის აუცილებელი პირობა იყო. მართლაც ის, რომ ქართველები სამყაროს ხედავდნენ მთლიანობაში, რომ ჩვენთვის სამყარო იყო ხილული და უხილავი სამყაროების ნიშანი, ეს არ მხოლოდ ლიტერატურული მეტაფორები, არამედ როგორც ჩანს და როგორც ამ წიგნითაც მტკიცდება ეთნოლოგიური კვლევის შედეგად, ჩვენი დღევანდელობის და ყოველდღიურობის ნაწილია. როგორ ვცხოვრობთ ჩვენ ზურგზე, როგორ ვცხოვრობთ ჩვენ ლიმინალურ სამყაროში, როგორ გვამცნობენ უძველესი არტეფაქტები ამ თანყოფობას, ხილული და უხილავი სამყაროს თანყოფობას, ამაზე ქალბატონი ნინოს წიგნიდან ჩვენ ბევრ რამაცა შევდგებ. მე შევიტყოფთ, მე პირადად ქონდა ის განცდა, რომ თითქოს ხალხურ პოეზიას ვკითხულობდით, თითქოს ხალხურ ხელოვნებასთან ქონდა შეხება. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან თეორიულ საფუძველზე დაფუძნებული წიგნი და ამასთანავე ძალიან სასიამოვნო საკითხავია ყველას, ვისაც წინგელით ამ წიგნის საკითხვის სიამოვნება მინდა, როგორც რომ დაჩანშვილი იყო და მოგილოცოთ, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად არაბულად სამეცნიერო, არამედ კულტურული მნიშვნელობის წიგნი. წიგნი ეხება ქართველთა კულტურულ მეხსიერებაში გამოვლენილ უძველეს კოსმოლოგიურ კონცეპტებსა და არქაულ რელიგიურ სიმბოლოებს, რომლებიც წმენდაწარმოდგენათა სისტემაში, სოფლ აღქმაში, ყოველდღიურ ქმედებებსა და რიტუალებში, ეთნოგრაფიული მასალით, სხვადასხვა მედიით, ესე იგი საკომუნიკაციო საშუალებებით, არტეფაქტებით, სიმბოლოებით, რიტუალებით, საკრალური ადგილებით, ნაგებობებით და სხვა დასტურდება. შესაბამისად, ნაშრომი მოიცავს ქართველთა კოლექტიურ ერთიან ცოდნას, რომელიც ქცევასა და გამოცდილებას მართავს განმეორებადი პრაქტიკისა და დიალოგური ჩარჩოს მეშვეობით, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. რამდენადაც კულტურა განიხილება როგორც სოციალიზაციისა და წესჩვეულებათა შედეგი, რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული კულტურულ მეხსიერებასთან, ამდენად წიგნი ერთის მხრივ ემყარება ემპირიულ მასალას, ეთნოლოგიური და ფოლკლორული სკოლის მეცნიერთა გიორგი ჩიტაია, ვერა ბარდაველიძე, თინათი ნოჩიაური, ჯულიტა რუხაძე, ირაკლი სურგულაძე, ზურაბ კიკნაძე და სხვების, ხოლო მეორეს მხრივ ჰალბვაქსის, ლოტმანის, ასმანის, ვანგენეპის, ტერნერის, გირცის და სხვათა მთავარ თეორიულ პოსტულატებს. ასმანის თეორიული კონცეფციის გაზიარებით კვლევის ობიექტი ერთის მხრივ არის ცოცხალი, ხოლო მეორეს მხრივ კრისტალიზებული კომუნიკაცია, კოსმოლოგიური კონცეპტები, თაობებში გამეორებული სიმბოლოები, ობიექტივირებული კულტურის ისეთ ფორმებში, როგორებიცაა ტექსტები, რიტუალები, ხატებები, არტეფაქტები, ნაგებობები. სხვა სიტყვებით, წიგნი ეხება წარსულს, იდენტობასა და ეგრეთ წოდებულ შემაერთებელ სტრუქტურას, რომელსაც სოციალური და დროითი ასპექტები გააჩნია. წიგნში შევეცადე მეჩვენებინა, თუ როგორ ქმნიან კულტურის ხილული და უხილავი ფორმები კულტურის ჩარჩოს. რამდენადაც ქართულ ტრადიციას არ შემოუნახავს შესაქმის მითი როგორც ასეთი, კვლევის ერთ-ერთ, მაგრამ არა ერთადერთ წყაროდ იქცა მნიშვნელობათა ფართო სპექტრის მქონე რიტუალი,
როგორც სიმბოლური აქტივობის გამოხატულება, რომელიც მოიცავს სხვადასხვაგვარ სივრცეს, აღქმის ფორმასა და რეალურის კონცეპტუალიზაციებს. Ციკლის ლაიტმოტივი ქართული კოსმოლოგიური მოდელია და შესაბამისად ეხება ფუძემდებლური კოსმოლოგიური პრინციპით ერთმანეთთან დაკავშირებულ რამდენიმე საკითხს და იკვლევს კულტურის იმგვარ არამატერიალურ, უხილავ და მატერიალურ ხილულ ელემენტებს, როგორებიც მაგალითად შეიძლება იყოს ეპითეტი, რომელიც წარმოჩენილია როგორც აღქმული სამყაროს ფუძემდებლური პრინციპი, მეგალითური ძეგლები, როგორც მატერიალიზებული კოსმოგონიური ბრძოლის სიმბოლოები და სამყაროს მოდელში ბჭყალებში ჩაწერილი განძი და სხვა. კვლევიდან გამომდინარე, კულტურის აღნიშნული ელემენტები ცალ-ცალკე აღებულნი აღწერენ სამყაროს ფუძემდებლურ სტრუქტურას და ქმნიან ქართულთა კოსმოლოგიურ პარადიგმას. ღვთაებებისადმი, წმინდანებისადმი მიმართულ ფორმულებში გამყარებული ეპითეტები ნაშრომში განხილულია როგორც ხალხური მსოფლმხედვის შინაარსი, ერთიან წარმოდგენათა კომპლექსში, რომელსაც ეპითეტი ანაწევრებს და მოვლენებს მითორიტუალურ სისტემაში შესაბამის კატეგორიებად წარმოადგენს. Ritualების მეშვეობით, რომელიც ეპითეტების შესაბამისად განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან, შესაძლებელი გახდა ღვთაებრივი პერსონაჟების რეკონსტრუქცია და მათთვის განკუთვნილი ადგილების იდენტიფიკაცია, მათი ასპექტების გამოვლენა და სპეციალიზაცია. Წიგნში ღვთაებრივი სამყაროს კონსტელაცია, რომელსაც ეპითეტები აღწერენ, დიფერენცირებულია მოქმედი პერსონაჟებით, რომელთა ფუნქციას მნიშვნელობა წარმოადგენს. ამგვარად ნაშრომში განხილულია, თუ როგორ არის ეპითეტი კულტურის არამატერიალური ელემენტი, სამყაროს აღქმის ფუძემდებლური პრინციპი და როგორ ქმნის ის ქართველთა კოსმოლოგიურ მოდელს, როგორ ეწერება ამ მოდელში მეგალითური ძეგლები და განძი კულტურის ხილული მატერიალური ელემენტები, როგორ ქმნიან ქართველები მნიშვნელობა და კავშირებს და როგორ ფორმდება გაოცნობიერებლად კონცეპტუალური სისტემა ეპითეტის მეშვეობით. კოსმოლოგიურ მოდელთან დაკავშირებით შესწავლილია წყაროს თავებთან მდინარეებისა და ტბების ნაპირებთან აღმართული მეგალითური ძეგლები, რომლებიც სპეციალურ ლიტერატურაში ცნობილნი არიან ვეშაპების სახელწოდებით. გავაანალიზეთ ამ უცნაური არტეფაქტების როგორც ძველი, ასევე ახალი თანამედროვე კონტექსტები და ფუნქციები. გამოვთქვით მოსაზრება, რომ მეგალითური ქვების სიმბოლიზმი მათში ერთდროულად ავლენს ცის გამგებელსა და მის ხთონურ მოწინააღმდეგეს, რომელიც მას კოსმიური ენერგიის ცენტრად აქცევს და კოსმიური ბრძოლის ამსახველია. ნაჩვენებია, თუ როგორ ითვისებს დამარცხებული ხთონური მოწინააღმდეგის სახელს წმინდა გიორგი, როგორც ერთ-ერთი ახალი თეოფანია ამინდის ღვთაებისა ქრისტიანულ დონეზე, და ხდება წმინდა გიორგი მთის ვეშაგი, შეშაგი წყაროსთავისა და იღებს წყაროსთავის გამგებლის ფუნქციას ბრძოლის შემდეგ. ნაჩვენებია, თუ როგორ იწევს რიტუალის სვლა მნიშვნელობის სვლას ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როგორ იქცევა საკრალური ქვა თავდაპირველად რძის ქვად, შემდეგ წვიმის ქვად და საბოლოოდ მაცხოვრის ქვად. ქრისტიანობაში მოქცევა როგორ იწევს სინკრეტიზმ სიმბოლოში და მის თაყვანისცემაში. განხილულია სამყაროს მოდელში ჩაწერილი განძი როგორც საკომუნიკაციო საშუალება შიდა და გარე სამყაროებს შორის, როგორც ხილული სამყაროს ნიშანი, გარკვეულწილად დაკავშირებული უხილავ სამყაროსთან, რომელიც მიანიშნებს მიმართებაზე გრძნობითი, ზეგრძნობითი, ხილული, უხილავი და ასე შემდეგ. და ნაჩვენებია, თუ როგორ უკავშირდება განძი ინტუიციას, შინაგან ხედვას და ინიციაციას. ციგნი განიხილავს, თუ როგორია ამ კოსმოლოგიურ პარადიგმაში ზღურბლის სიმბოლიზმი და ზღურბლის დალახვა. ზღურბლის სიმბოლიზმი და ზღურბლის დალახვა ქართულ კოსმოლოგიურ მოდელში აერთიანებს ორ თემას: დაიმონები მითორიტუალურ სისტემაში და ექსტაზური მოგზაურობა კოსმოლოგიურ წმენდაწარმოდგენათა სისტემაში, და აჩვენებს, თუ როგორ არის ზღურბლის სიმბოლიზმი დაკავშირებული, როგორც გარე, ასევე შინა, სივრცის სიმბოლურ ორგანიზაციასთან, რომელიც უშუალოდ ეფუძნება კოსმოლოგიურ სისტემას და მისგან მომდინარეა. აღნიშნულ თავში ნაჩვენებია, თუ როგორ ცდილობდნენ ორივე სამყაროს პერსონაჟები, დაიმონები, ესე იგი მიღმური სამყაროს სულები, რომლებიც კლასიფიცირებულნი არიან როგორც გოლიათები და ჯუჯები, ასულები, კეთილები და ნეიტრალური სულები და ადამიანები, რჩეულები, ერთმანეთის საზღვრების გადალახვა სხვადასხვა საშუალებებითა და სხვადასხვა მიზნისთვის. ნაშრომი, რომლის კონტრაპუნქტი დრო და სივრცეა, ეხება მეხსიერებასთან უშუალოდ დაკავშირებულ დროისა და სივრცის განზომილებებს. კერძოდ, თუ როგორ ვლინდება აშენებული ფორმების მეტაფორული და მნემონური ფუნქციები დროით სივრცულ პერსპექტივაში. თუ როგორ იცვლება ყოველდღიური ცხოვრება რიტუალის მეშვეობით და როგორ ხდება საზოგადოების გარშემო აშენებული გარემო მითოლოგიზებული.
ნაჩვენებია სიმბოლიზმის იეროფანიების დიალექტიკა, საგნების და ადამიანების ტრანსფორმირებით, როგორ იქცევა სხვაგან, როგორ იქცევა რაღაც სხვათ, რაც პროფანული გამოცდილებისაგან განსხვავებულია. კომუნიკაციის სხვადასხვა ფორმა რიტუალურ სტუმრებთან, რომლებიც თავის მხრივ სიმბოლურად განსხვავებული მოდალობების წარმომადგენლებს განასახიერებენ და სხვა. მეხსიერება, რომელშიც სივრცულ დროითი მოდელებია მოქცეული, ასევე გულისხმობს სიკვდილ სიცოცხლეს. შესაბამისად, ნაშრომში განხილულია ქართველთა დაკრძალვისა და გლოვის წესებში ციკლური და სივრცული განზომილებები, სივრცულ დროითი მოდელები. Სივრცეების კონსტრუირება, შინა და გარე სივრცეებში და სხვა, შინიდან გარეში გადასვლის რიტუალები, დოღი და შინიდან გარეში საკრალური ცენტრის გადატანის რიტუალი, რომელშიც განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება საკრალური ხისა და მის ალომორფული ვარიანტების მონაწილეობას. გაკეთებულია დასკვნა, რომ საფლავს, როგორც კოსმიზირებულ სივრცეს, აქვს საკუთარი ცენტრი, გარდაცვლილისა და ღერძის სახით, რომელიც სიმბოლურად შეიძლება წარმოდგენილი იყოს, როგორც ხე ცხენი, ხე ირემი, ხე ხარი, კელაპტარი, ჯიჯბახი და სხვა სახით. ნაშრომის დინამიკურმა განვითარებამ მიგვიყვანა ორნამენტიზებულ დროსა და სივრცესთან საქართველოს ტერიტორიაზე დაცულ არტეფაქტებში და სამოსის დაწყვილებულ ელემენტებთან, სარტყელთან და ბალთასთან, რომელთა სიმბოლური ველები განსხვავებულია. ნაშრომში ნაჩვენებია ერთმანეთისგან განსხვავებული ადამიანური და კოსმიური საუფლოები, რომლიდანაც ისინი მომდინარეობენ და თუ როგორ ფუნქციონირებენ ისინი, როგორც დროსა და სივრცეში მოქცეული ნივთები. Წიგში ცალკეული საკითხების კვლევითა და ანალიზით მიღებული შედეგები რამდენიმე ზოგადად ერთიან დასკვნაში გაერთიანდა. ქართველები, ისევე როგორც სხვა მრავალი ხალხი, საკუთარ თავს არ აღიქვამდნენ მცირე ზომის დამსხროულ ფრაგმენტებში იზოლირებულ მაცხოვრებლებად. ერთიან სამყაროში მყოფნი, ისინი მუდმივად ურთიერთობდნენ სხვადასხვა სფეროსთან, რომელთაც სიმბოლიზმი ემსახურებოდა. მუდმივად დაკავშირებულნი აღნიშნულ საზღვრებთან, ერთმანეთისგან განარჩევდნენ კეთილ ბოროტ და ნეიტრალურ სულებს, რომლებიც საკრალურიდან პროფანულში და პირიქით სფეროებში მოძრაობდნენ წელიწადის განსაზღვრულ ლიმინალურ პერიოდებში. Ქართველთა კოსმიურ განზომილებაში ყოველ ღვთაებას გააჩნდა კულტის ადგილი, რომელიც ძალიან ხშირად განისაზღვრებოდა ეპითეტით. ეპითეტი თავისი მხრივ აფორმებდა სივრცულ დროით რეალობას და ამ გზით ხდებოდა მისი არსის საკულტო ლოკალური განზომილების გაშლა. Ritualები, რომლებიც სრულდებოდა სპეციალური ძღვენებისა და მსხვერპლშეწირვის თანხლებით, ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ დროისა და სივრცის კლასიფიკაციის არქაული პრინციპით და ქმნიდნენ სამყაროს ხედვის განსაზღვრულ სტრუქტურებს მისი ვერტიკალური და ჰორიზონტალური განზომილებებით. სხვადასხვა კრიზისულ ან სპეციფიკურ სიტუაციაში, როგორიც შეიძლება ყოფილიყო ავანტყოფობა, სიკვდილი და სხვა, საგანგებოდ იგებოდა, შენდებოდა ბჭყალებში დროებითი საკრალური სივრცეები, რომლებიც უპირატესად ღვთაებრივი ბაღის რეპლიკას წარმოადგენდნენ. დღესასწაულებში ჩართულ სპეციალურ რიტუალურ საგნებში ხელოვნურ ხესა და მის იზომორფულ ვარიანტებს დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდათ. ყოველდღიურმა კომუნიკაციამ გამოავლინა, რომ აგებული, ნაშენი, კონსტრუირებული ადგილები ფიქსირებული და მარადიული უძრავი არ იყვნენ, არამედ მათი გადაადგილება გარკვეულ შემთხვევებში შესაძლებელი იყო ერთი ადგილიდან მეორეში, რომელიც ილუსტრირებულია საკრალური ხით და მისი ალომორფული ვარიანტებით, ვარიაციებით, როგორიც არის ჩიჩილაკი, ჩირაღდანი, ბატონი და სხვა, რომელთა გადაადგილება გარე სივრციდან შინაში, გადაადგილდებოდა გარე სივრციდან შინაში და პირიქით. გამოვლინდა, რომ რიტუალი, რომელიც ნაგებობათა სივრცულ დროითი სტრუქტურის პერსპექტივაში სრულდებოდა, ეძღვნებოდა ფართო სპექტრის მიმართებების მოწესრიგებას ხილულსა და უხილავ სამყაროებს შორის, ცოცხალთა და გარდაცვლილთა, წარსულსა და აწმყოს შორის. გამოვლინდა, რომ რიტუალური პერფორმანსის დროს იცვლებოდა არა მარტო გარე და გარშემო არსებული მითოლოგიზებული სამყაროების აღქმა, არამედ ასევე ადამიანთა შორის არსებული მიმართებებიც და რიტუალური პერფორმანსის მონაწილეთა ორგანიზება. რიტუალში მონაწილე მოქმედი პირების რეარანჟირებისას, მათი გადანაწილებისას, მითორიტუალური სცენარის ბჭყალებში მოქმედი გმირები იყოფოდნენ ორ ჯგუფად, ორ გარე და შინა სამყაროს შორის და პიროვნება, რომელიც ყოველდღიურობაში არაფრით არ გამოირჩეოდა ოჯახის დანარჩენი წევრებისაგან და ჩვეულებრივად ურთიერთობდა ოჯახის სხვა წევრებს,
მეცნიერებთა გარკვეული გარკვეულ პერიოდში, მაგალითად ზამთრის მზებუდობის დღესასწაულში, ახალი წლის ციკლში, მეკვლის როლის, ესე იგი ღვთისმაცვლის როლის მიღებისას ახალი წლის დღესასწაულში იქცეოდა რომელიღაც ზებუნებრივი ძალის პერსონიფიკაციად და ურთიერთობა იმართებოდა ჯგუფსა და უცნობს შორის. დაპირისპირებულ სამყაროებს შორის ერთ-ერთი მთავარი კომუნიკატორის როლის მიღებისთანავე ის უპირისპირდებოდა ოჯახის სხვა დანარჩენ წევრებს და იქცეოდა გზავნილად, ხოლო ოჯახის წევრები თავის მხრივ იქცეოდნენ ადრესატებად. ადგილების კონსეკრაცია ასევე გამოვლენილია ნადირობასთან დაკავშირებულ რიტუალებში, რომლებშიც საკრალური სივრცე კონსტრუირდება ფერხულებისა და შესაწირავების მეშვეობით. ანალიზში ფერხულები შედარებულია ლაბირინთთან, რომელშიც სიმბოლურად არის ასახული მონადირის სახიფათო თავგადასავალში ძიებაში გადასალახავი ლაბირინთული სირთულეები. ნაშრომი შესაბამისი არგუმენტების მოტანით ცდილობს დაამტკიცოს, რომ სიმბოლოები, რომლებიც დასტურდება ყოველდღიურ კომუნიკაციაში, შესაძლოა ნაპოვნი იქნას კრისტალიზებული კომუნიკაციით ობიექტივირებულ ბრინჯაოს არტეფაქტებში საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც გაზიარებული, გათანამედროვებული წარსულის კულტურული კონტინუალობის, ეგრეთ წოდებული შემართებელი სტრუქტურის დემონსტრირებას ახდენს. საკრალური ადგილების ანალიზმა გამოავლინა, რომ მოსახლეობა მათ აღიქვამს და თვლის ორი გამოკვეთილად განსაზღვრული კოსმეური და ადამიანური სფეროებიდან მომდინარედ, რომელთაც არსობრივი და სიტუაციური იეროფანიები შეესაბამებიან. წიგნში ნაჩვენებია, თუ როგორ იღებს ქართული ტრადიციის სპეციფიკური სახე კულტურულ განზომილებას, რომელიც მოდიფიცირებული და გააზრებულია აწყოში მრავალნაირი ყოველდღიური კომუნიკაციის მეშვეობით და კრისტალიზებული მეხსიერებით, სოციალიზაციისა და წესჩვეულებათა მეშვეობით, რაც თავის მხრივ იდენტობის გამყარებას იწვევს. თუ როგორ ფუნქციონირებენ ისინი, როგორც დროსა და სივრცეში მოქცეული ნივთები კონკრეტულ კულტურულ კონტექსტში. და ბოლოს, წიგში ნაჩვენებია, თუ როგორ იღებს ქართული ტრადიციის სპეციფიკური სახე კულტურულ განზომილებას, რომელიც მოდიფიცირებული და გაზიარებულია აწყოში მრავალნაირი ყოველდღიური კომუნიკაციის მეშვეობით და კრისტალიზებულია მეხსიერებით, სოციალიზაციისა და წესჩვეულებათა მეშვეობით, რაც თავის მხრივ იდენტობის გამყარებას იწვევს. შესწავლილი საკითხები და გამოყენებული ავტორები მიმანიშნებელია, რომ ნაშრომი სიმბოლური და ინტერპრეტაციული ანთროპოლოგიის სფეროს განეკუთვნება, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად იკვლევს და აანალიზებს კულტურულ რეალობაში არსებულ მნიშვნელობებს და იმას, თუ როგორ გამოიხატება აღნიშნული რეალობა კულტურის სიმბოლოებით. ამ და სხვა რელიგიურ სიმბოლოებსა და მათთან დაკავშირებული საკითხების მნიშვნელობებზე, თუ კი დაინტერესება იქნება, შეგიძლიათ იხილოთ უძველესი კოსმოლოგიური კონცეპტები და არქაული რელიგიური სიმბოლოები ქართულ და კულტურულ მეხსიერებაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის გამომცემლობა თბილისი 2017. და ბოლოს მინდა მადლიერების გრძნობა გამოხატო უნივერსიტეტისადმი, რომელმაც სტიმული და შესაძლებობა მოუწა ამ წიგნის გამოსაქვეყნებლად. განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ქალბატონ ბელა ციფურიას, რომელიც ამ წიგნის სულის შემდგმელი იყო, წიგნის რედაქტორსა და მეგობარს ქეთევან ხუციშვილს, ქეთევან გოგავას, ძვირფას კოლეგებსა და სტუდენტებს, მეგობრებს, ყველას მადლობა. დამსწრე აუდიტორიას დიდი მადლობა მოგზანებით. ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობებისთვის, რომ შემიძლია ორიოდე სიტყვა თქვა, მაგრამ მეც ესე მადლობებით დავიწყებ უნივერსიტეტის, მაგრამ განსაკუთრებით მართლაც თქვენი ინსტიტუტის მიმართ, იმიტომ რომ ნუკამ აღნიშნა, ჩვენ დიდი ხანია მეგობრობთ და ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი სტიმული ეძლევა მეცნიერს და ეძლევა გარკვეული ქრონოლოგიური ჩარჩოებით, რომ მოხერხდეს აი ესეთი ხანგრძლივი შრომის უკვე მონოგრაფიად მატერიალურ შედეგად წარმოდგენა. ქალბატონ, ნუკა, ხა ეთნოგრაფებმა იციან, რამდენი წელია აი ამ საქმით არის დაკავებული და ვინც მერე წიგს გადახედავს, შესავალ ნაწილში თვითონვე აღნიშნავს, რომ ის მასალა, რასაც ეფუძნება, ეს მართლაც არაჩვეულებრივი ნაშრომი, გროვდებოდა, ნუ არ ვიცი, გამოქვეყნებულია და საიდუმლოს არ გავამხელ 70-იანი წლებიდან. ხა თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ, რამხელა არის ეს მასალა, რასთანაც ქალბატონ ნუკას შეხება მოხდა და რამხელა ძალისხმევა იქნებოდა საჭირო აი ამ ყველაფრის კონცეპტუალიზაციისთვის და აი ესეთ თანამედროვე ფორმაში გადმოტანისთვის, როგორც თქვენ აი უკვე წიგნში ხედავთ.
როგორც ქალბატონმა ბელამ აღნიშნა, ხა ტექნიკური თვალსაზრისით სრულიად გამართული საერთაშორისო პუბლიკაცია. Და ახლა უკვე მადლობა ქალბატონ ლუკას, რომ შინაარსობრივი მხრივაც ეს არის აბსოლუტურად თანამედროვე, ნუ არ ვიცი ხა ეს ევროპული დავარქვა თუ როგორ, უბრალოდ მეცნიერული, მაღალ მეცნიერული ნაშრომი. Და ამისათვის მადლობა. Მართლაც მე შევერთები მილოცოს რამხელა სიამოვნება გელით. Მათ შორის სწორედ იყო აღნიშნული ენობრივი თვალსაზრისით როგორ არის გამართული. Და ერთი ამოსუნთქვითი კითხება, მაშინაც კი, როდესაც დატვირთულია უკვე დარგობრივი სპეციფიკური ტერმინოლოგიით. Მაგრამ თვითონ საკითხია ძალიან საინტერესო ჩვენთვის, ქართველებისთვის, ამ კულტურის მატარებლებისთვის, იმიტომ რომ წიგნში არის, მე ვიტყოდი, წარმატებული მცდელობა განხორციელებული, რომ გარკვეულწილად აღდგეს, გაანალიზდეს ქართველთა კოსმოლოგიური ხედვები. Და ეს მასალა, რის საფუძველზეც ეს გაკეთებულია, არის აბსოლუტურად ეთნოგრაფიული. Თუ არ ჩავთვლით, თავისთავად ხალდია ისტორიულ და არქეოლოგიურსაც, იმიტომ რომ საჭირო აღმოჩნდა, თუნდაც იგივე მეგალითების თაობაზე თავად ქალბატონმა ნუკამ ისაუბრა, თუ ჭვირული ბარხები იქნება, თუ ბრინჯაოს ხანის სხვა არქეოლოგიური არტეფაქტები. Ეს სიმბოლოები და ეპითეტები, რაც ჩვენს კულტურაშია, რითიც ჩვენ ხემძღვანელობთ, რითიც ჩვენ ვაგებთ ურთიერთობებს ჩვენ თავთან და ჩვენ გარემოსთან, აი ეს ყველაფერი სათავეს მართლაც იმ არქაული დროიდან იღებს. Და ათასწლეულების, საუკუნეების მანძილზე სინკრეტიზირდება, მნიშვნელობები ემატება, სახეს იცვლის. Და ეს მრავალფეროვნება არსებობს უკვე გარკვეულად არაცნობიერ დონეზე ჩვენ ყოველდღიურობაში და ჩვენს ყოფაში, განსაკუთრებით ეთნოგრაფიულ ყოფას გაუსვამდი ხაზს. Და რამდენ მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ უკვე სამეცნიერო წრისათვის ეს ცნობიერად გააზრებული იყოს, თუ რა არის ეს საფუძვლები და რა ფუნქციები აქვს უკვე დღეს თანამედროვე ყოფაში შეძენილი, როდესაც ღირებულებათა სისტემა იქნება თუ ყოფითი რეალიები, მთლიანად კულტურა, ნუ სხვა მოცემულობის არის, განსხვავებულია, რა თქმა უნდა, არა თუ არქაული, არამედ რამდენიმე წლის წინანდელი ქართული კულტურისგანაც. ქალბატონმა ნუკამ აი ამ რთულ ამოცანას ძალიან წარმატებით გაართვა თავი. Და მინდა გითხრათ, რომ მართალია მთელი რიგი საკითხები ჩემი გადასახედიდან ამოწურულია, გარკვეულია და რეკონსტრუირებულ შესწავლილია, მაგრამ მეორე მხრივ იმდენ სტიმულს იძლევა ახალი კითხვების დასასმელად და კიდევ უფრო გასაფართოებლად, თუნდაც სემანტიკური ველების, სხვა საკითხების, მათ შორის სხვა ტიპის არტეფაქტების თუ რეალიების ჩართვისა დამატებით მასალად და ინფორმაციად. Ასე რომ მე უკვე მქონდა ეს ბედნიერება, გავცნობოდი, მაგრამ კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდები ალბათ ჩვენი პროფესიული ინტერესიდან გამომდინარე. Და მინდა ყველას მოგილოცოთ აი ამ ნაშრომის გამოცემა. ალბათ ეს ჩემი მოწოდება არ არის საჭირო და თვითონ დაინტერესდებით უკვე სათაურიდან გამომდინარე და აღმოაჩენთ, რომ თითოეული პარაგრაფი, თითოეული ქვეთავი და მერე იქ შიგნით კიდე პარაგრაფი ისი დამოუკიდებელი ნაშრომი არის, რომელიც ესე შესანიშნავად შეიკრა კონცეპტუალურად და ესეთ სრულ წარმოდგენას გვიქმნის ქართული, აი ესე იგი კოსმოლოგიური კონცეფტის განვითარების თაობაზე. Კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და გისურვებთ კიდე შემდგომ წარმატებებს. აი თქვენი ეს ტანდემი და თქვენი ინსტიტუტის კარგად მოქმედებს და რა ვიცი, ვისურვებდი, რომ ასევე გაგრძელებთ. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. არა მხოლოდ იმ მასალაზე მუშაობს ქალბატონ ნინო, რომელიც ყველასათვის ხელმისაწვდომია, ჩვენ დიდი ეთნოლოგების მიერ მიკვლევს, არამედ საკუთრივ თვით ნუკამ რომ მიაკვლია და საველე არტეფაქტებად რომ თვითონ თავის ხელით ჩაიწერა, თვითონ მოისმინა და სხვა. თქვენ იცით, როგორ უფრთხილდებიან ამ მასალას ეთნოლოგები, ეს დაახლოებით მაგონებს ისტორიკოსთა და ნევროს, რომლებიც არქივში მუშაობენ ხოლმე და ამბობენ, რომ შეუცვლელი არქივი, აი პირველხარისხოვანია და სხვა. ასე არ არის. მაგრამ ნუკას მინდა გადაუხადო დიდი მადლობა უწინარესად ამ წიგნისთვის, რაზეც ქეთიმაც ილაპარაკა. მან კიდევ ერთხელ დაასტურა რა პირველხარისხოვანია ფიქრი იმაზე, რომ გაიგო, როგორ ფიქრობდა ადამიანი, როგორ ცდილობდა აღექვა სამყარო და საკუთარ თავიც.
ან რაღაც გაეგო, საკუთარ თავზე თუ სამყაროზე. ან ორივე ერთად ხდება, ეს არ ვიცი ახლა ეს დაახლოებით. ეს იგივე არის, რომ გავიხსენოთ შპენგლერის არაჩვეულებრივი დამოკიდებულება სწორედ ამისადმი, რასაც ქალბატონი ნუკა იკვლევდა, სამყარო სურაც გულისხმობდა, იქნებ ისტორიის საზრისსაც, როცა ის ამბობს, ხო, ისტორია ეს არის ცალკეული ინდივიდუმების მიერ გამოსხივებული რაღაცა ხაცსახე, ერთი მხრივ, აი სამყაროს სურათი, რასაც ქვია, და მეორე მხრივ რაღაცა ინსტრუმენტალიები თუ შუამავლები თუ მედიატორები, აი რაზეც ნუკა ლაპარაკობს წიგნში, სიმბოლოების სახით, რიტუალების სახით და ასე შემდეგ. მესამე, რაც ნუკას ღირსებაა ზოგადად და ამ წიგნისა კონკრეტულად გახლავთ ის, რომ ის, რაზეც ლაპარაკობს, აი იმას აკეთებს, შინა, ის ცდილობს ის გარე, იმიერი, საიქიო შემოიყვანოს ჩვენ სივრცეში, კულტურაში და სხვაში. ძალიან ბევრი მასალა, ხო, რომელიც ჩვეულებრივი ნარატივისტებისთვის, როგორცაც საკუთარ თავსთვის, უცხო იყო და პირდაპირ აღმოჩენილი არ იყო ზოგიერთი პასაჟის წაკითხვა. და ამავე დროს ცნობილი კულტუროლოგებისა და ეთნოლოგების, ისეთების როგორც არნოლ ვანგენეპია და რენე გენონი და კლიფორდ გირცი, თუ არ მაქვს, თუ არ ცდები და სხვები, ის დებულებები, რომლებიც იქცა უნივერსალურ მოდელებად და უცბად ნუკა გვეუბნება და ეუბნება დანარჩენ სამყაროსაც, ქართველ კულტურულ საზოგადოებას. ამ ეს ადაგება ქართულ ყოფას, ქართველი ადამიანის, ქართველის, ძველი ქართველის, თუ გნებავთ, სოფლ აღქმას, სოფლ შეგრძნებას, ასე აღიქვამდა ესეც საკუთარ თავს, მიუხედავად იმისა, რომ ნუკამაც აღნიშნა, ქართველებს არ გაგვაჩნია მითი სამყაროს, ესე იგი, შესაქმის შესახებ. Ну, თქვათ ისეთი, როგორც ენუმელიშია და თქვენც აღნიშნავთ ამას, ქალბატონინო. ერთ სიტყვით, ყველაფერი ეს აქ წერია, მაგრამ ახლა რაღაცნაირად მოახერხე ჩქეფარეთ მე თქვენი გამბავე. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ხართ ჩვენ გვერდით, იმისათვის, რომ წარმოადგენთ ჩვენ ინსტიტუტს, რომელსაც ქვია შედარებით ლიტერატურის ინსტიტუტი, ქეთ იმას აღნიშნა. ეს არის მართლაც დიდი ბედნიერება, მერწმუნეთ, პატუცემო კოლეგებო, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება და ბელა ამის ინსპირატორია ყოველთვის. რამე ხო არა გამოსაცემი? გახსოვთ, თქვენ დღეში ვიყავით წლების წინათ, როდესაც უნდა იქით გვეხვეწავი, ამ წიგნი მაქვს ზადაგან და უცებ გაჩნდა ინსტიტუტი, გაჩნდა საშუალება, ინსტიტუტი ამგვარად იმ ინსტიტუციური თვალსაზრისითაც თუ გნებავთ, როგორც გინდათ ისე გაიგეთ, რომელიც გეუბნება, გამოვცეთ. ყველამ გაიგოს ამის შესახებ, ასე შემდეგ. რაც მადლობა ნუკა და ბევრი ბევრი ახალი წიგნი. ულოცავ მკითხველ ქართულ საზოგადოებას ამ წიგნის გამოსვლას, კოლეგებს და რაღა დაგიმალოთ საკუთარ თავსაც. Ну, вроде მინდა მადლიერება გამოვხატო იმ ახალი სულიშთაბერისთვის, იმიტომ რომ ეს არის ორი სფერო, არქეოლოგია და ეთნოლოგია, რომელშიც სამწუხაროდ ძალიან ხშირად ცალკეული მხარეები უკიდურესობებში ვარდებით ხოლმე. და ქალბატონი ნუკა არის ის იდეალური, ასე ვთქვათ, მისი წიგნი, როგორც სხვა ნაშრომები, რომელსაც მე ვიცნობდი, არის იდეალური შემთხვევა, როდესაც ხდება აი ეს ჰარმონიული კავშირი ამ ორ სფეროს შორის. რომ ეს არ არის რაღაცა ძალიან ფრთხილი დამოკიდებულება არქეოლოგიური არტეფაქტებისადმი და მათი ნამდვილად ფუნქციურად გააზრება და არა ისე მხოლოდ თეორიულად, როგორც ძალიან ხშირად სამწუხაროდ ეთნოლოგებს ჩვევიათ ხოლმე და პირიქით არქეოლოგებს აძლევს იმ სტიმულს, რომ სრულიად სხვაგვარად შევხედოთ არქეოლოგიურ არტეფაქტებს და არა მხოლოდ რაღაც ერთი მიმართულებით, მხოლოდ არქეოლოგიური და ისტორიული თვალსაზრისით. და ქალბატონი ნუკა დღევანდელ ჩვენს მეცნიერებაში მე თავისუფლებას ვაძლევ თქვა, რომ აი არქეოლოგიური არტეფაქტებისადმი დამოკიდებულების ახალი მიმართულება შეიძლება ითქვას, რომ შემოიტანა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ აი ამ ზღვარის დაცვა არის ურთულესი. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისათვის და კიოცად. დიდი მადლობა.